თვითონ სიტყვა ეგერისობა ჩვენი საქართველოს ისტორიის უძვირფასესი და უძველესი სახელია. აქედან იწყება მე თუ მკითხავთ მთელი საქართველოს როგორც სახელმწიფოს ჩამოყალიბება. ქრისტეს დაბადებამდე დიდი ხნით ადრე მოდის ის ცივილიზაცია, მოდის იმისთვის, რომ ჩვენ შემდეგ თაობებმა ეს გავითვალისწინოთ, ვიფიქროთ, საიდან მოვდივართ, ვინა ვართ. სულ იმას ვფიქრობ ხოლმე, თუ რამეს ვაკეთებ ჩემს პროფესიაში, ცოტათი განსხვავებულს, ეს ყველაფერი მგონია, რომ აი იქიდან მოდის, საიდანაც ჩემი წინაპრები არიან. ეს არის ეგრისი. ზეიმი არა გამოგონილი ზეიმი, არამედ არის ხალხი წიაღი და ნამოსული და მის სულიერებასთან წრნაყარი ზეიმი და ამდენად ეს უნდა აუცილებლად რასირთულების წინაშე და არ უნდა დაფხეთ, არ უნდა დაიკარგოს. ეს არის სასწაული უძველესი ისტორიული დღესასწაული. მოქალაქე მაშინი ეგრისი, ანუ არქეოპოლისი იყო უდიდესი მსოფლიო ქალაქი. აქედან იწყებოდა მთელი ცივილიზაციის საწყისები საქართველოს უძველესიდან. ჩვენ მომავალ თაობას უნდა ჩავაწვეთოთ და უნდა ვუთხრათ, რომ საქართველო ერთიანდება კახეთიდან, ერთიანდება ქართლიდან, სამეგრელოდან, გურიიდან, რაჭიდან, ჩვენი დიდებული სვანეთიდან. დიდი მაგალითია მთლიანი საქართველოსთვის ეგრისობა. სიმბოლური დღესასწაული, როგორიც არის ეგრისობა, უმნიშვნელოვანესი დღესასწაული, ერთ-ერთი ძალიან კარგი ნიმუშია იმისა, თუ როგორ შეიძლება შენს ახალგაზრდას მიუთითო, რა გააკეთოს, რისთვისკენ ისწრაფოდეს და რა მიზანი უნდა დაისახოს ცხოვრებაში. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ვიყო ქალაქ სენაკის საპატიო მოქალაქე, იმიტომ რომ ეს არის ქალაქი ჩემი წინაპრების. გილოცავ ჩემო სენაკელებო ეგრისობას და ყოველი ეგრისობიდან ეგრისობამდე დიდი წარმატებები, დიდი გამარჯვებები, დიდი სიხარული და ის სულიერი დღესასწაული, რომლის გამო ღირს ცხოვრება ამ ქვეყანაზე, იყოს თქვენთან. მე როგორც სუხიშვილების პირველი თაობის წარმომადგენელს, საუკუნის მოცეკვავეს, ჩემ საყვარელ სენაკელებს მინდა მიულოცო ეგრისობა, სადაც მე ბედნიერად ვთვლი ჩემ თავს, რომ გავხდი სენაკის საპატიო მოქალაქე. მე როგორც სენაკელი, სენაკში დაავადებულ გაზრდილი და ზაზა ხაშულიას დედა ზაზას სახელით გილოცავთ ჩემო საყვარელო სენაკელებო, ამ დიდ დღესასწაულს. წარმატების, სიყვარულის, სიხარულის მომტანი ყოფილიყოს ყველა დღე, ყველა წელი, ყველა თვე. ეგრისობა არის დღესასწაული, რომელიც ნამდვილად იქცა სახალხო დღესასწაულად. უკვე რამოდენიმე წელიწადია ტარდება ეს დღესასწაული და ყველაფერთან ერთად ძალიან ბევრს ანსამბლებს მიუღიათ მონაწილეობა ამ გონიძიებებში, მათ შორის ჩვენ ხუთწილად არაერთხელ მიგვეღო მონაწილეობა ეგრისობის დღესასწაულზე. მე მინდა რომ მთელ სენაკ, მთელ სამეგროს და მთელ საქართველოს მიულოცოთ ეს დღესასწაული. მეც მქონდა საშუალება ერთხელ წარმოგვიდგინა ეს დღესასწაული ძვირფასი სენაკელებისთვის და ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის დაფასება იმ ძირძველი და კარგი სენაკელების, რომლებიც კეთილ საქმეს აკეთებენ არა მარტო თავის ქალაქისთვის, არამედ ზოგადად ქვეყნისთვის. აქედან გამომდინარე, დღესასწაული ეგრისობა შეიძლება ჩაითვალოს არა მარტო სენაკის დღესასწაულად და სამეგრელოს დღესასწაულად, რა თქმა უნდა ეს არის საქართველოს დღესასწაული და დღეს აგერაა ისტორიული ადგილიდან, რუსთაველის თეატრიდან მე ჩემს ძვირფას ლამას სენაკელებს ვუწავ ამ არაჩვეულებრივ დღესასწაულს. პირველ ეგრისობაზე მე ამაყება, რომ მე ვივიღე მონაწილეობა პატარა ბიჭმა და ამ წლების შემდეგ ისევ მიწევს მოგმართოთ თითოეულ თქვენთაგანს დიდი სიყვარულით, დიდი პატივისცემით. პირველ რიგში მინდა მიულოცო ყველა იმ ღირსეულ სენაკელს, რომელსაც წელს აირჩევენ სენაკის საპატიო მოქალაქედ და მე ბედნიერი ვარ, რომ მე მქვია სენაკელი, მე ვარ სენაკელი, დავიბადე სენაკში. ქუჯის ისტორიულ ქალაქში ტარდება ეგრისობა და ეს ტრადიცია აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. ყველა დიდსა და პატარას ულოცავ ეგრისობას. მე მინდა უსურვო საქართველოში იყოს, ჩვენს ეგრისში, ჩვენს სამშობლოში, მთლიან საქართველოში მშვიდობა, გაერთიანდეს საქართველო, ვესაძოთ ვიყოთ მთლიანი სულიერებით. მე ძალიან მსიამოვნებს, რომ მეტყვიან თ
თბილისელი ვარ და ვარ სენაკის საპატიო მოქალაქე. ამაზე ძვირფასი რა უნდა იყოს, რომ მე აი ეს ადგილი, რომელიც ჩემთვის უძვირფასესია, იმ ქალაქის საპატიო მოქალაქე დამრჩეს. პატარა ლია, პატარა ჯვარი, ემგური მთები და მთების ექო შენახარ ჩემი ნათელი ჯვარი. Gurs, genia monteurs, vašem branenko, tavumuli šeni tvalit da tmebit, helev gacudeli davedzev martvels da uhverim tevši, da tovlilum tevši, sad vehval cira. Mem to vev marto da potalebivitum trtolvore titevs, da titevivitum trtolvore tučevs u gzanov hajrivit da ვეღარ ვითმენ თითქო ქვეყანა შემოდის სულში, ჩემო თოლიკე და ჩემო ცირაკთ, ხო? მუდამაგდებ ამ თებში მარტო, გრძნობ და მიჩდება ეს ღამე ცვირად. ვერ გავექცევი შენს კოლხელ პატრონს. Პატარა ლია, პატარა ჯვარი, ენგური მთები და მთების ექო, შენახარ ჩემი ნათელი ჯვარი. Gurs, genia monteburs, vašem branenko. Gilocaut, Raulas, daestarit Egrisovas, keferebit. Ansam švitkatsa sakhelit, Gulocav, senaksa senakelevs, Egrisovis, sakhalkho dgesasaus. Sogan irmebi shogia, sogan arziuni krian, არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ქვია. ერი მურადი გულადი, სტუმართვის კაცა თვლიან. არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ქვია. ერი მურადი გულადი, სკაცათლიან. არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ქვია. მას საქართველო ქვია.